გილოცავთ მეგობრებო, გილოცავთ. 2026 წელი არის გამარჯვების წელი. ჩვენ 2026-ში დავდგენთ შედეგს საქართველოს თავისუფლებას, საქართველოს გამარჯვებას და მე მინდა 2025-დან მცირედი რამე გითხრათ, რომ მე 57 წლის ვარ და 57 წელი ჩემთვის იყო ყველაზე დიდი წელი, რადგან მე თქვენ აღმოგაჩინეთ, რადგან თქვენ შეგიძინეთ, თქვენ მე დამიბრუნეთ საქართველო, თქვენ მე შემაყვარეთ საქართველო და მადლობა ყველას, ვინც იბრძოლა ამ დღისთვის და დღეს პატიმრები, რომლებიც ციხეში არიან, ისინი არიან ის გმირები, რომლებიც 2025-ში გმირებად დაიბადნენ და ისინი არიან ის ხალხი, რომლებზეც აშენდება ჩვენი ეროვნული თავისუფლება. მიულოცოთ მათ და გილოცავთ. გამარჯვების წელი იყოს, გამარჯვების წელი იყოს 2025 საქართველოს გაუმარჯოს! ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად! ღმერთმა დალოცოს საქართველო! ღმერთმა დაგლოცოს გურუზიათ ყველა ვინც საქართველოსთვის იბრძვის, ღმერთმა დალოცოს ყველა პოლიტპატიმარი, სინდისის პატიმარი, ღმერთმა ყველას თავისუფლება მისცეს. დალოცული იყოს საქართველო!.